კიდევ ერთი სალამი ჩრდილოელი მეზობლისგან. მართალია სამამულო შოუბიზში კარგად გაგვალული გზიდან რუსულ სცენაზე არ გადასულა და პირველი ნაბიჯების გადადგმას პირდაპირ მეზობელ სახელმწიფოში შეუდგა. თუმცა დათო კალანდაძის სახელი ბოლო დროს თბილისშიც და მოსკოვშიც აქტიურად ისმის. თუმცა ისე აქტიურად არა როგორც თქვათ დათო ხუჯაძის ან ქეთა თოფურიასი. დასასვენებლად ვარ ჩამოსული და არა საქმეებისთვის. მაგრამ ისეთი არეულობაა, ახლა უკვე პროდიუსერი შეეშინა, დროზე ხوار წავიდეთ. მაგრამ მე ვთქვი, დაწყნარდი საქართველოს ყოველთვის ესეა. პრინციპში მე ძირითადად რუსეთში ვარ, უკრაინაში, მაგრამ რაც ჩემი გული საქართველოს ვერ ვიწყებს რა, აი სპეციალურად საქართველოსთვის ვაკეთებ სიმღერას. Просто მიყვარს საქართველო და მიყვარს საქართველოს სიმღერა. შობით ქართველი შემსრულებელი, რომელიც რუსეთში ფართო საზოგადოებამ თავიდან ცნობილი პროექტის დუმ 2-ს მონაწილის რანგში გაიცნო, დღესდღეობით რუსული შოუბიზის წევრებში ირიცხება. ცოტა ხნის წინ თბილისში გიგა კვენედაძეც მოვინახულეთ. დათო სწორედ ამ უკანასკნელთან მეგობრობს და ხშირ შემთხვევაში თანამშრომლობს კიდევაც. მე და გიგა დიდი ხნია თანამშრომლობთ და გიგას თუ ერთ-ერთ ყველაზე მელოდიურ კომპოზიტორად და აი სიმღერა აი პირველი სიმღერა რომელიც რუსეთში გავაკეთე რემეიქი რუსულად ქვია ნივერიო და ეს იყო ჩვენი ტრამპლინი რუსეთში და ამ სიმღერამ გამეთქვა სახელი я влюбов твою не верю ის შემსრულებელი სექსუალურ მენეჯერთან ერთად ეწვია. ქერათმიანი ლამაზმანი სწორედ ისაა, ვინც დიდ რუსეთში პატარა ქართველი ბიჭი შეამჩნია და მასში პერსპექტივები დაინახა. ამჯერად წყვილი თბილისში დასასვენებლად ჩამოვიდა. Это мой второй визит, на самом деле. В том году мы были здесь. Давид привез меня, чтобы показать вообще, откуда он родом, где он родился. Познакомил меня со своей семьей, которая живет в Тбилиси. Честно скажу, я была настолько поражена. Я очень часто люблю ездить отдыхать. В основном это была Европа. Больше всего мне нравилась Италия. Вот Грузия – это маленькая Италия, только более душевная, что ли. Как-то по менталитету больше подходит. Сейчас, со следующей недели, я думаю, что мы будем в Грузии запускать песню, которая у вас уже когда-то была хитом. Называется она «Рогор Миндо Могапера». Тоже песня Гиги Квинитадзе. Они друзья с Давидом. Чуть позже клип, потому что он сейчас еще не до конца готов. ხედავთ იმისა, რომ ჯერ არც რუსული შოუბიზის კაშკაშა ვარსკვლავი გამხდარა, სიმღერებს ქართულ ენაზეც ხშირად წერს. ერთ-ერთი მათგანის ავტორი გიგა კვენედაძეა. ცოტა ხნის წინ მომღერალმა ვიდეო რგოლი რუს შემსრულებელთან ანასტასია პრიხოჩკოსთან ერთად გადაიღო. როგორც არ უნდა ვიმღერო უაქცენტოდ რუსულად, მაინც ქართულად გამომდის. აი რადიოებშიც მეუბნებიან, все равно говорят грузинское у тебя есть. 29-ში ნომინირებული ვარ ჩემი კლიპი Dino MC-სთან, რეპერი არის ერთი რუსეთში. Ты больше не моя, кое песня с тех пор ნომინირებული как лучший клип года. А смерта гитрит мерч шоу-бизнесში დიდი ხანი არა ვარ. ამ ორ წელიწადში ძირთან ჩემი პროდიუსერის დამსახურება არის, ასე მივახციეთ. რა შეეხება პირად ცხოვრებას, რუსი ლამაზმანის გვერდით მომღერალი საკმაოდ ბედნიერი გვეჩვენა. რამდენიმე წამით ქეითი და ლეოცკი გაგვახსენდა, თუმცა ვენესუელური სერიალების არ იყო საქმე აქაც ჩახლართულია. ცოტა ხნის წინ დათო მამა გახდა. მომღერალს ვაჟი შეეძინა, შვილის დედაზე არ საუბრობს, ის კი არა ჩვენგან ბავშვის თაობაზე შეკითხვამ გააოგნა კიდეც. კი დაუჯეხებული არა ვარ, დაქორწინებული არა ვარ, მაგრამ ესე მოხდა ცხოვრებაში, რომ პატარა შემეძინა. ბიჭი, ამის დამალვა მინდოდა, მაგრამ music box-ს ვერაფერს ვერ დაუმალა. როგორ გაიქცა? Упс, ჩვენმა პროდიუსერმა ყველაფერი იცის. მე სიმართლე გითხრათ, ერთ წამდე არ მინდოდა ბავშვისთვის არავის მისწკვა, იმიტომ რომ чтоб не сглазили. ცოტა ხანში მსმენელი დათოსგან კიდევ ერთ ქართულ სიმღერას მოისმენს. ამბობს, რომ ის ნამუშევრებს ყოველთვის ქართული ელფერი დაჰკრავს. ასეა თუ ისე, ეს უკანასკნელიც პატარ-პატარა ნაბიჯებით მიიწევს ჩრდილოელი მეზობლის შოუ-ბიზნესური მწვერვალებისკენ. ჩვენ კი ისღა დაგვრჩენია წარმატებები ვუსუროთ და მის შესახებ ახალი ამბები რუსული ტაბლოიდების გვერდებზე ვიკითხოთ.